რუმინეთი. Ქალაქი ბრასოვო 2016-2017 წლის უახლესი სპეცტექნიკის ტენდენციების ჩვენებისთვის სპეციალურად მოემზადა. Კომპანია ტრანსპორტერის მიწვევით გადაცემა ავტორბოლის გუნდი რუმინეთში იმყოფებოდა. Ქალაქ ბრასოვოს რუმინელ ჟურნალისტებთან ერთად მსოფლიო ლიდერი კომპანიის ბომბარდირის წარმოებული ტექნიკის გასატესტად მედის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნიდან, საფრანგეთიდან, გერმანიიდან, უკრაინიდან, ბელორუსიიდან და რუსეთიდან ესტუმრნენ. Თუმცა სატელევიზიო სიუჟეტს მხოლოდ ჩვენ, საქართველოდან ტელეკომპანია პირველის ჟურნალისტები ვამზადებთ. Ჩვენ ვართ ბომბარდირის მოწვევით ჩამოსული ასტუმრები, ესე ვთქვათ, რუმინეთში. ჩვენთან ერთად არიან გადაცემა ავტორბოლის წამყვანი და მათი გუნდი, იმისათვის რომ გავეცნოთ 2017 წლის ახალ მოდელებს, როგორც მაგალითად ერთ-ერთი უკანდგას სპაიდერის ტიპის მოდელი. Მიზანი გახლავთ 2017 წლის მოდელების და აქსესუარების გაცნობა, ტესტირება პირველ რიგში, რომ შევძლოთ ახლო მომავალში საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენ მომხმარებელს შევთავაზოთ ის მოდელები, რაც ასე განთქმულია მთელ მსოფლიოში. სხვადასხვა დანიშნულების კანამის ფირმის ტექნიკა, რომელიც უკვე მთელ მსოფლიოშია აპრობირებული, ჟურნალისტებმა თავად გამოსცადეს. Კომპანია ტრანსპორტერი ამა წლის მაისში გახდა ოფიციალური დისტრიბუტორი ბომბარდირის, რომელიც გახლავთ კანადის ინდუსტრიული ჯგუფის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმომადგენელი. ბომბარდირი თავის მხრივ არის მსოფლიო ლიდერი ესეთი ტექნიკის წარმოებაში, როგორც არის კვადროციკლები, წყლის სკუტერები, მძურავი საშუალებები, მოტოციკლეტები, რომელიც პირდაპირ არის მიბმული ტურიზმის განვითარებასთან და შესაბამისად ტურიზმთან, როგორც მთის ტურიზმთან, ისე ზღვის და წყლის ტურიზმთან. Აგრეთვე მათ აქვს სპეცტექნიკა, რომელსაც გამოიყენებს მსოფლიოს ძირითადი ქვეყნები სამაშველო საპატრულო საქმიანობისთვის, როგორც მთაში, ისე ბარში და წყალზე. Აგრეთვე ბომბარდირის მიერ წარმოებული ტექნიკა ფართოდ გამოიყენება სოფლის მეურნეობის მიმართულებაში სხვადასხვა ტიპის და სირთულის საქმიანობის განსახორციელებლად. Საღამოს ორგანიზატორებმა ჟურნალისტებისთვის კონფერენცია გამართეს, სადაც განიხილეს ახალი მოდელები. სპეციალისტებმა წარმოდგენილი მოდელებში უსაფრთხოების უპირატესობაზეც ისაუბრეს. აღსანიშნავია, რომ წარმოდგენილი ყველგან მომავალში ჩაფხუტით თავისუფლად შევძლებდით გადაადგილებას. Მას ამისთვის საკმარისი სივრცე აქვს, რაც მძღოლისთვის დამატებითი კომფორტია. Აგრეთვე მასპინძლებმა დაგვათვალიერებინეს ახალი ტექნიკა, რომელიც მეორე დღისთვის უნდა გაგვეტესტა. Მეორე დილით ჟურნალისტები პოლიგონს ვესტუმრეთ. Აქ მოგვეცა შესაძლებლობა ტესტ-დრაივი იმ მოდელებისთვის მოგვეწყო, რომლებიც უკვე გაყიდვაშია. ორგანიზატორების მიზანი იყო ტესტ-დრაივის გავლის შემდეგ მედიის წარმომადგენლებს მოდელების დადებითი და უარყოფით მხარეებზე დაეწერათ. Am 6 წლიან განამს, რომელიც არის ფაქტიურად პატარა გელენვაგენი 6-6-ზე და ძალიან მაინტერესებს მე ამის შესაძლებლობები. აი ამას გამოვწვი ახლა თქვენ თვალწინ.
ასწლიანმა კვადროციკლმა ასე თქვა კარგად გაარქვა ყველაფერს თავი. პირველ რიგში გეტყვით რომ შეგრძნება არის იმის რომ ეს ჩვენიერი ავტომობილი რომელიც ყველგან მავალია ფაქტიურად შეიძლება გადაყირავდეს, მაგრამ ეს არის უბრალოდ შეგრძნება. თქვენის არს დადაქტოვებთ ნებისმიერ ალახიდან ამოხოლთ და აქვე გეტყვით როგორ უნდა დავყუთოთ ეს ავტომობილი. Патара, ძალიან სულ ვთქვა, აუხსნი. Ну, ეს არის ავტომატიკა, გვაქვს პარკინგი, ავტომატური სიჩქარის კოლოფი. Ასე იგი, პირველ რიგში ეს უნდა ამოვწიოთ, გადავწევთ ფონზე, გვეტყვის მანქანებსა და აფაროს საფარი და სხვა. ჯვანე ყიდეთ. Абулос მოვიტოვეთ უკვე. Панам Defender-ი, რა თქმა უნდა, ესეც ყოფილი ავტომობილია. მე ავტომობილი ამას თამამად შემიძლია დავაქვე, იმიტომ რომ შეგვიძლია ამით ქალაქშიც უმოძრაოთ. Опа. Погляд. Ехла რა ხდება? პირველ რიგში ჩვენ კარი არ გვაქვს, ეტავთ აი ასე. ეს არის ბადე, რომელიც უბრალოდ დაგიცავთ. შემდეგ რა თქმა უნდა, უედი. აი ესეთ სოფტოები უედი. ეს აუცილებელია და არასოდეს თქვენ არ უნდა დაიძრათ. აი ამ 4-4-ზე ავტომობილი თუ არ დაიფურავთ ჩავთვლით. პირველ რიგში გეტყვით, რომ სათავსოები გვაქვს ძალიან ბევრი. Ну, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო იყო აი ეს, რაც მომეწონა. ეს არის თან ჩანთა, თან ეგრეთ წოდებული ტვირთის ან რამე შენსათვანების ყუთრო ეძახიან. Да и кокеба чуовлебриват, როგორც ავტომობილი, რომელიც ავტომატიკაა, ფეხი მუხრუძე და შემდეგ სიჩქარეს ხავ. ეს დრაივის ჩატარების საშუალებას ჟურნალისტებთან ერთად ოპერატორებსაც მიეცათ. გადავლახეთ როგორც ხელოვნურად შექმნილი ბარიერები, ასევე გავედით ტყეში, სადაც მაქსიმალური შესაძლებლობები მოსინჯეთ. ეს არის კანამის ფირმის მორიგი, ყველაზე სწრაფი ავტომობილი, თამამად შემიძლია მას ავტომობილი დავარქვა. ეს არის Maverick X3. არის ეს ორიგინალურად იღება. მორიგი test drive-ი. ჩვენი კანამის ფირმის ავტომობილი. დავეხუროთ ჩაფხუტი. ჩემი მართალია ვარდისფერია. არა, არა. საოცარი ავტომობილით მოგვეცა საშუალება დაგვეძლია სიმაღლეები. დაგვეულო მდინარეში და სწორ საფარზე მაქსიმალური სიჩქარე გაგვივითარებინა.
კომპანია ტრანსპორტერის საშუალებით გადაცემა ავტორბულის ერთგულმა მაყურებელმა ბრასოვში გამართული საინტერესო ინფორმაციული და სიახლეებით დატვირთული პრეზენტაცია იხილა. რისთვისაც მადლობას უხდით კომპანია ტრანსპორტერს. ჩვენ მაყურებელს კი ვპირდებით, რომ სამომავლოდ კომპანია ტრანსპორტერთან ერთად კიდევ უფრო საინტერესო ტესტ-დრაივებს შემოგთავაზებთ.